მითამაში იყო პარკურის შესახებ. ასევე დავამატე იარაღები, ნუ თავიდან მინდოდა ზომბის თამაში საწყობა და გადავწყვიტე რომ გამერთიანებინა და რაღაც ერთი აზრი უნდა ამ თამაშისთვის. ჩემი თამაშია ბოლოზეა. იდეა ვნახე YouTube-ში, ცოტა გავაუმჯობესე და მოალში კიდევ პრობლემები გავაუმჯობესეოს. თამაში იყო ჰორორ სტილის, თამაშის თავი მიზანი იყო შენ და შენ მეგობრებს რამდენიმეს გაგითავისუფლებინათ სავადუყოფო მონსტრისგან, უნდა გაეკეთებინათ ეგზორციზმი და მოგეშვებინათ თავიდან. ყველაზე სახალისო იყო იდეის მოფიქრება, ასევე ძალიან მომეწონა ანიმაციების გაკეთება, ძალიან ყვაყაფილი დარჩი შემდეგ საბოლოო შედეგით. თამაშების პერიოდში ყველაზე მომწონდა მოდელის შექმნა, ყველაზე მეტად ალბათ მომწონდა დიზაინი, სირთულის არჩევა, ახალი კაცუნების შემოყვანა, სირთულის დაბალანსირება. დღევანდელი დღე საერთოდ ძალიან მომეწონა, თავიანთი საუკეთესო პროექტები წარმოაჩინა თითოეულმა მათგანმა. დიდი გულისხმიერებით ეკიდებოდა საქმეს, ორი სამი კვირა მუშაობდა. მომავალში წაპირებს სამ კუთხით განვითარებას და ჩვენ მშობლები ყველანაირად ხელშეუწყობთ და დავეხმარებით, რომ მისი შემდგომი ნაბიჯები იყოს ნაყოფიერი. ზოგადად მე ძალიან მიყვარს ეს პროცესი, როდესაც სრულდება სასწავლო წელი. ყველაზე საინტერესო იმიტომ არის, რომ აი გეიმინგი თავდება რა და ყველაზე საინტერესო პროექტები გამოდის ხოლმე ამ დღეს. დროებზე რომ ვიკითხებოდი რამდენი ხანი დაჭირდათ პროექტის შესაქმნელად, მინიმალური დროები იყო და ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხალხს იმას, რომ სწორი ტექნიკით და სწორი მეთოდით სწავლობენ ბავშვები ყველაფერს და გადიან სრულ კურსს. მომეწონა ბევრი თამაში, მომეწონა ისო ბევრი აპირებს გააგრძელოს ეს თამაშები და განავითაროს და ჩვენს სტეპი აუცილებლად ხარს დაუჭერთ მაგაში, რომ გაიყვანონ თამაშები ბოლოში და შეძლონ მათი პროდაქშენზე გამოტანა. ჩევდი შობლებს, რომ ბავშვების სურვილები გაითვალისწინონ და გადმოდგან ეს ნაბიჯი, რაც მათ შვილებს სურთ, გააკეთონ ის და ყველაფერი კარგად იქნება. შობლებს ვურჩევდი, რომ თანამედროვე ახალგაზრდების დაინტერესება პროგრამირებით ძალიან მაღალია და მე ვურჩევდი, რომ სწავლის პროცესს დაუკავშირონ ეს ინტერესის სფეროები და უფრო ნაყოფიერი იქნება შემდგომი ნაბიჯები კიდევ უფრო. თუ ბავშვი ძალიან დიდ დროს ატარებს კომპიუტერთან, ეს აღარ არის სავალალო პირიქით, ესე იგი მას ინტერესი აქვს IT მიმართულებასთან და მე ვფიქრობ, რომ ჯობია ბავშვს ხელი შეუწყოთ, რომ განვითარდეს მაგ მიმართულებები და შეძლოს თავისი ცხოვრების დალაგება მაგ პროფესიის მიმართულებით. ასე რომ თუნდაც თამაშებსაც თამაშობს ბევრს, არ არის აუცილებელი რომ მხოლოდ ერთობა. შეიძლება ეს ბევრ ამას სწავლოს, რადგან მე თვითონ ზუსტად მასე ვიყავი და მასე მივედი იმამდე, რომ ერთხელ გეიმ დეველოპერი ვარ და გეიმინგის მიმართულებას ხელმძღვანელი სტეპში.